დიაბოლსკი გვერთვება პირდაპირ ეთერში. ბატონგია, ძალიან დიდი მადლობა, რომ დატვირთული დღის მიუხედავად მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. როცა ისმის დასავლეთის მხრიდან კრიტიკა. დიდი მადლობა, მაგას. დიახ, მართველი გუნდი ითხოვს კონკრეტულ მაგალითებს, რომ აი მაგალითად რაში გამოიხატება ქართული ოცნების ანტიდასავლურობა. იცით რა მაინტერესებს, რა მიზეზებს ასახელებენ პარტნიორები დახურულ კარს მიღმა? რა არის მათი შეშფოთების რეალური მიზეზი? საჯაროდ ამბობენ, რომ ქვეყნის კურსის ცვლილება კატეგორიულად მიუღებელია. დღეს პრემიერმა თქვა, რომ მაგალითად ბლინკენის მოადგილისგან ვერ მოისმინა კონკრეტული შენიშვნები, თუმცა მისი მხრიდან ფოკუსი გაასწორეთო ასეთი იყო რჩევა. ხო, რასაკვირველია, ჩვენ როდესაც აი ესეთი ორმხრივი ურთიერთობების აი საკმაოდ არასასიამოვნო საუბარში ვართ ჩართული ამ ორმხრივ ურთიერთობებში. როდესაც არ არის საერთო აზრი აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ქვია მაგალითად საგარეო კურსის თემა. აქ შეიძლება ვისაუბროთ იმაზე, რა ითქვა, თქვა ჩვენი პარტნიორი ქვეყნის წარმომადგენლის მხრიდან და ჩვენ რას პასუხობთ და ამით დავამთავროთ დისკუსია ამ საკითხთან მიმართებაში და სამწუხაროდ მე ყველა მედია საშუალებაზე არ მაქვს ლაპარაკი, მით უმეტეს თქვენზე, მაგრამ ყველა მედია პლატფორმაზე აი ამის იქით, რომ იმ გვარმა კონკრეტულმა პიროვნებამ ამ დიდი ქვეყნიდან, სლავური ქვეყნიდან, მსოფლიო მართველი ქვეყნიდან, ან ევროკავშირიდან, რომელიც ითვლება ჩვენ სამიზნედ, სადაც უნდა საბოლოო ჯამში საქართველო გაერთიანდეს, აი ესეთი თქვა და თქვენ იმას რას უპასუხებთ? აღწეროთ ზოგადად სიტუაცია, თქვენ სწორად დაასახელეთ, იცვლება თუ არა საგარეო კურსი და რა ნიშანი აქვს საგარეო კურსის შეცვლას. ან როგორ შეიძლება შეიცვალოს, რა მექანიზმები არსებობს საგარეო კურსის შესაცვლელად, როცა საზოგადოების უდიდესი ნაწილი ჩვენი გამოკითხვებით, სხვისი გამოკითხვებით, ნებისმიერი გამოკითხვებით არის 80%-ზე მეტი, ვინც ევროატლანტიკურ ინტეგრაციას უჭერს მხარს. აი აქ არის პირველი აზრთა სხვადასხვაობა. ჩვენ ვამბობთ, რომ ამ 80%-ზე მეტ მოსახლეობაში ჩვენია ლომის წილი, მხარდამჭერები და რასაკვირველია, იმ ადამიანებმა კარგად იციან, რას წარმოადგენს ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რას წარმოადგენს ჩვენი მიზანი ევროპაში გაერთიანების და რასაკვირველია, იმაზე არანაირად ინტელექტუალურად დაბლა არ დგანან იმ ადამიანებზე, ვინც აი შეიძლება თავს უწოდებენ ლიდერებს პოლიტიკური ოპოზიციის. ამომრჩეველზე მაქვს ზოგადად ლაპარაკი. ვინაიდან არჩევნები ძალიან ახლოს არის, ამაზე უნდა გადავიტანოთ აქცენტები და სწორედ აი ამ თემაზე გვაქვს საუბარი დახურულ კარს მიღმა და ღია კარის დროსაც. საუბარია იმაზე, რომ არასამთავრობო ორგანიზაციათა დიდი ნაწილი ფინანსდება, როგორც პირდაპირ ამაზე საუბარი არავის არ დაუმალავს და მე რომ არ თქვა, სულაც ან ნეიტრალური ვიღაც წარმომადგენელი ვიყო ექსპერტი და აი ესეთ დონეზე გელაპარაკებით, რომ ტელევიზიაში ვარ თქვენთან სტუმრად, ვიღაც მოწვეული არა ქართული ოცნებიდან, ვამბობ, რომ დაფინანსება აი ამ არასამთავრობო ორგანიზაციების რა წარმოებიდანაც მოდის, ის უნდა იყოს საზოგადოებისთვის, ქართული საზოგადოებისათვის ცნობილი, საქართველოს საზოგადოებისათვის ცნობილი. და როდესაც ჩვენ საქმეზე რომ მიდგა და დავიწყეთ გარჩევა, თუ რამ მოიტანა ამის აუცილებლობა? აუცილებლობა ამისა მოიტანა იმან, რომ მთელი რიგი პროგრამები ისე ფინანსდება, რომ დასავლელი გადასახდელების, გადამხდელების თანხები გამოიყენება რაღაც აგრესიული ჯგუფების მომზადებაში, ან თუნდაც ისეთ პროგრამებში ისეთ ადამიანების დასაფინანსებლად, ვინც იმუქრებიან სიცოცხლის მოსპობით, ან პირდაპირ ჩადიან დანაშაულებებს აი ამ კანონების კანონ დარღვევებს. და როდესაც ამ თემაზე საუბარი ქონდა მათ შორის შალვა პაპუაშვილს თავის ჩვენ უცხოელ კოლეგებთან,
გვეთხრეს რომ არ არის პრობლემა გამჭვირვალობა პერეკე ჩვენი სტანდარტია და არასამთავრობო ორგანიზაცია პოლიტიკაში არ უნდა ერეოდეს. თუმცა ფაქტია რომ ისინი ფულს მაგალითად მიმართავენ NGO-ების ასე ვთქვათ გასამყარებლად, იმიტომ რომ გაყინეს ქართული ჯარისთვის მაგალითად დახმარება და თქვენ თავარ კითხვაზე თავარ კითხვას მივადექით რა. აი გაბატონო, თქვენ თავარ კითხვას მივადექით, მაშ რაშია, რა სად არის რუსული, რა თემა შეიძლება იყოს. დავეჭვდეთ რა ვთქვათ, ეჭვი შევიტანოთ ხელისუფლების აი გულწრფელობაში, როდესაც კონსტიტუციაში ჩაწერა რომ ევროატლანტიკური ინტეგრაცია არის ჩვენი ინტერესი. ჩვენი ინტერესი და არა ვიღაცისთვის ეკლუცობა. ვიღაცის წინაშე ეკლუცობა. რადა გადავხედოთ სიტუაციას სოფლიოში ორი უშველებელი ძალა დაპირისპირებულია ერთმანეთზე და არც ერთი და არც მეორისთვის დათმობის არანაირი ჯერჯერობით არანაირი სინათლე აი ამ გვირაბში არ ჩანს. ბატონო მაგია, გულისხმობთ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და მაგალითად ჩინეთს. იცით რატომ გეკითხებით? დღეს არა, არა, რუსეთის ფედერაციას გულისხმობ. ამჯერად მე ვამბობ საომარი მოქმედებები მიმდინარეობს უკრაინის ტერიტორიაზე, როდესაც რუსეთი შეიჭრა, მოახდინა ტერიტორიების ოკუპაცია როგორც ჩვენთან ასევე უკრაინაში და აი ეს სისხლის ღრელი ომი წარმოებს. როდესაც მესამე მსოფლიო ომის დონის განვითარება შეიძლება ამან მიიღოს და მithumetes ბირთული შეერაღება იქნეს გამოყენებული, აქ ერთსაც და მეორე ძალასაც რასაკვირველია, აქ თავის ინტერესი და ევროკავშირსაც გულისხმობ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად, რომ არავითარ შემთხვევაში არ დაუშვან რუსეთის წარმატება. რუსეთსაც იგივე დამოკიდებულება აქვს. რაც შეეხება საქართველოს ტერიტორიას, ამ ტერიტორიას, რომელიც წარმოადგენს ერთადერთ ალტერნატიულ დერეფანს კავშირისა აზიის ევროპასთან, რასაკვირველია, ერთიც და მეორეც ლამობს, რომ აქ კონდეს უპირატესობა. ეს უპირატესობა დღეს რუსეთს აქვს, იმიტომ რომ სააკაშვილმა ესეთი აი ვითომ მედასავლეთემ და ვითომ რუსეთის მოძული ადამიანმა ჩაუგდო რუსეთის ფედერაციას ხელში. აი ეს რეალობაა მოცემული. რა უნდა გააკეთო ისეთი საქართველომ, რომ ან ერთი მხარის, ან მეორე მხარის სიმპათია მოიპოვო? თუ კი არ ახარ ამ ომში ჩართული აშკარად ყოველი რესურსით, რაც გაგაჩნია. ეს ხომ ჩვენ თვალწინ მოხდა, როდესაც უკრაინა მელჩი გაიწვია, როდესაც არასამთავრობო ორგანიზაციები გამოვიდნენ, მთავრობა გადავაგდოთო და ისეთი მთავრობა მოიყვანოთო, ვინც სწორ პოზიციას დაიკავებს, აი ამ კარცეთში გახვევს საქართველოს. ისეთი მთავრობა მოიყვანოთ, ვინც ეკონომიკურ სანქციებს დაადებს რუსეთის ფედერაციას. და მეორე მხარეს არის ადამიანების ჯგუფი, მთავრობა, რომლებიც ამბობენ, რომ არავითარი ოკუპაცია მოხდა, არავითარი ინტერესი ჩვენ რუსეთთან არ გვაქვს, მithumetes რუსეთსაც ჩვენს მიმართ არანაირი ლოიალური პოზიცია არ აქვს. ერთი განცხადება თუ გააკეთა სახაროვამ ვიღაცამ, ეს იმას არნიშნავს, რომ რუსეთს რო დაჭირდეს თავის სტრატეგიული მიზნებისათვის, საქართველოს ფეხით არ გადაულის. თუ კი ეს დაჭირდა, მithumetes აგე რამოდენიმე მეტრში გვაქვს, ყავს რუსული ტანკი 700 მეტრშია, რომელიც ლულა გვაქვს დამიზნებული შუბლში. ამას რო უხსნით ამ სიტუაციას, ეხლა კი არ უნდა გაბრაზდე ვინმეზე. უნდა გაითვალისწინო, რომ ყველა თავის ინტერესით მოქმედებს და ჩვენი ინტერესი არის ის, რომ გადავრჩეთ და გავიდეთ სამშვიდობოს. აი ეს არის მთლიანად რაც განაპირობებს აი ამ პოლიტიკურ რაღაც მესმის თქვენი არგუმენტები და პოზიციაც. მაგრამ ბატონგია, თანამშრომლობის გადახედვა მაგათად გერმანიის, საფრანგეთის მხრიდან რა შედეგს მოიტანს ქვეყნისთვის, როგორ ფიქრობთ? იცით რატომ გეკითხებით ამ ყველაფერს? აი ფაქტობრივად უკვე მიმდინარეობს მიზან მიმართულად ესეთი ნეგატიური განცხადებები და ამას შეიძლება დაემატოს ის, რომ მათ არ აღიარონ არჩევნების შედეგები. აქვე ეს დახმარებების გაყინვა, აი ქვეყნისთვის რა შედეგი დადგება ამ შემთხვევაში?
ეცეთ რა არის ყველა ქვეყანას, მათ შორის გერმანიას თუ ნებისმიერ სხვა საფრანგეთს, უნდა გააჩნდეს ის რესურსი, რომელიც ჭირდება თავისი ქვეყნის დასაცავად და ჯარისთვის იქნება ეს თუ სოციალური პაკეტისთვის და ეკონომიკური განვითარება, ორმაგი გაორმაგება ეკონომიკის, ეს ადვილი არ არის. წარმოიდგინეთ ამ სიტუაციაში, ურთულეს სიტუაციაში ვართ. მსოფლიოა ურთულეს სიტუაციაში, მაგრამ იცით რა, მე ძალიან ბევრჯერ ვილაპარაკეთ უკვე საფრანგეთი, რომელიც კანონს ღებულობს გამჭვირვალეობის იმისათვის, რომ ებრძოლოს რუსეთის, ჩინეთის და ამერიკის შეერთებულ შტატების შესაძლო მავნე გავლენას, რომ ისინი ვასალები არ არიან. იგივე თემაა სხვა ქვეყნებშიც, მაგრამ ამას ხშირად ვლაპარაკობთ. ეხლა მოვიდა არჩევნების პერიოდი. აქეთ ხარეს რა გვაქვს, სასწორის ორი პინაა და რა გვაქვს აქეთ ხარეს. ან მოდით პოლიტიკური ჯგუფები შევადაროთ. ადამიანები, რომლებსაც არაფერი სიკეთე არ გაუკეთებიათ ამ ქვეყნისთვის. Ну არაფერი, რაღაც შეიძლება ითქვას, რომ აი თქვათ დაიწყეს თქვათ დისციპლინის დამყარება ქვეყანაში, მაგრამ ძალიან მალე შეიჭრენ უკვე ისეთ სისხლიან დანაშაულებებში, რომელსაც ვერანაირად ვერ გაამართლებ. სოციალური პაკეტი არ არსებობდა, ადამიანები გაღატაკდნენ იმის გამო, რომ ან გადაერჩინათ სიკვდილს თავისი ახლობლები, ან საკუთარი თავი, ან ციხიდან გამოეყვანათ და წამებისთვის აერიდებინათ, ეხლა იყო აეამწუთში თქვენ ეთერში. და ეს ხო ერთი შემთხვევა აჩვენეთ, ათასობით ადამიანი ციხეში, ციხის გარეთ, დაუმორჩილებლები, ბიზნესის რეკეტი და ასე შემდეგ. ეს არის ამ ადამიანების ხელწერა. დღეს ეს ადამიანები იმუქრებიან იმით, რომ ჩვენ უნდა შევიდეთ, ჩავერთოთ ამ ცეცხლის ალში, უნდა შევარდეთ. და არის მეორე მხარე ადამიანებისა, რომლებმაც მოახერხეს ეკონომიკის გაორმაგება, სოციალური პაკეტის გაზდა, უამრავი ჰუმანიტარული თუ სხვა ღონისძიებების გატარება, რეფორმების ჩატარება ისეთი, რომელიც უზრუნველყოფს საქართველოს ევროპულ სტანდარტს. და რა მინდა იცით, აი ახლა ხელთ არ მაქვს, თუმცა ბევრჯერ ავაფრიალე უკვე ბოლო პერიოდში, რაღაც უხერხულიც არის. ყველა მიმართულებით და ყველა რეიტინგით ვაჭარბებთ ყველას. კანდიდატ ქვეყნებზე აღარ არის ლაპარაკი, ახლა გარღვევ ჩვენი და ახლა არ ვეჯიბრებით უკრაინას აი ესეთ მდგომარეობაში მყოფ, მაგრამ ბოლდოვა სხვა ქვეყნებს უშველებელებით რო უსწრებთ, ამაზე აღარ ვლაპარაკობთ. იქ მთელი ევროპული ქვეყნებია, რომელსაც ყველას უსწრებთ, გარკვეული მაჩვენებლები არსებობს ისეთ. ეს ხო ატლანტიკურმა საბჭომ შეადგინა, მსოფლიო ბანკმა შეადგინა, ეს ხო ამერიკული გავლენის, პოზიტიური გავლენის ორგანიზაციებია. ეს ხო ჩვენ არ მოგვიგონია. აი ეს ავართ ჩვენ. შევამცირეთ სიღარიბე, მაგრამ სიღარიბე როგორ არ არის, ვინ ამბობს, რომ მოისპო ან სიღარიბე, ან დანაშაულებები არ ხდება, მაგრამ სისტემური ესეთი გესტაპოს მართვა, ვისაც ჰქონდა ხელში, ეს დღეს ის ადამიანები ამბობენ, რომ აი სალომე ზურაბიშვილთან შევიკრიბოთ, ეს გავაერთიანოთ, ის დავშალოთ, თუ აი ეს ადამიანები თავისთავად თავაზობენ და აირჩიეთ თვითონ, მიეცით ხმა იმას, ვინც აი სწორედ ეხა არჩევნებზეც მინდა გკითხოთ. ეხა ყველა ფოკუსირებულია 26 ოქტომბერზე. რა შედეგს დადებს ქართული ოცნება? დღეს პრემიერმა დაანონსა, რომ 60%-იო ქართული ოცნების რეიტინგიაო. რა იქნება ის მთავარი, რის გამოც გამოყვებათ ელექტორატი, როგორ ფიქრობთ? იცით რა არის, კი, ქართული ოცნებაზე უნდა ვილაპარაკოთ, პარტია ამ შედეგს დადებს, მაგრამ რატომ დადებს ამ შედეგს? იმიტომ დადებს, რომ 60 თუ მეტი პროცენტი მიიჩნევს, რომ საფრთხე რეალურია. ვინც ამას არ მიიჩნევს, სხვადასხვა ფაქტორების გამო, ისინი ჩვენი მოქალაქეები არიან, სხვადასხვა ფაქტორების გამო ეს ადამიანები მხარს უჭერენ კვლავ ნაც მოძრაობას, კოლექტიურს, და კიდე რაღაცა იქ დამატებებს ვითომ ნაცმოძრაობას, ვითომ არანაცმოძრაობას. ან ახალს დაერქმევენ ძველი სახეები და ასე შემდეგ. Ну, მოცემულობაა სამწუხარო და წარმოიდგინეთ ახლა რესურსი. დიახ. მულტიმილიონერები.
კეზერაშვილის თამადობით. Multimillionaires, რომლებს კეზერაშვილზე ვეცით და ახლა კიდე არის ხო იქ ხაზარაძეა, ოქრიაშვილია, გენერალური მდივანი რო იყო, ნაყოფია, უშველებელი თანხის ფლობელი ხალხია. Და დგანან აქეთ მხარეს, საერთაშორისო მხარდაჭერა აქვთ. არასამთავრობო ორგანიზაციების მხარდაჭერა აქვთ. Უამრავი მედია პლატფორმა აქვთ და არავინ ხელს არ უშლის. Ქუჩაში არ დაზდევენ და არ იჭერენ და არ აწამებენ. ხო, ეს რეალობაა. Strasbourg-ის სასამართლოს მონაცემები ავიღოთ. კი ბატონო. და არ ყველა შესაძლებელი, ყველა ბერკეტი აქვთ და აქეთ ხარ ერთი თემა აქვთ მარტო. წარსული არ უარგათ, იცი? და აწყო არ უარგათ. დანარჩენში ყველაფერი აქვთ. ყველაფერი აქვთ იმ პასუხისგებლობის გარდა, რომელიც აი ამ პერიოდში ჩვენ პატარა ქვეყანას ესაჭიროება. არა აქვთ ეს პასუხისგებლობა, მისწრაფება აქვთ ამ მართვის ბერკეტებისაკენ და გარჩევანი რასაკვირველია 60%, რატომ უფრო მეტი არა იქნება იმ ხარეს, რომელიც სწორ გზაზე ატარებს. Მადლობა ძალიან დიდი საინტერესო საუბრისთვის. Ჩვენს ეთერში ვიცე-სპიკერი გია ვოლსკი საუბრობდა.